ვის დარჩება სადავო მოსმენების გასაღები. Სამუშაო ჯგუფმა დღეს პირველი შეხვედრა გამართა, რომელსაც ძალოვანებიც ესწრებოდნენ. Უწყებების წარმომადგენლები მიანიშნებენ, რომ მსგავსი ბერკეტი სხვა ქვეყნებში ყოველთვის აღმასრულებელი ხელისუფლების ხელშია. Მესამე სექტორი კი კვლავ დამოუკიდებელი სააგენტოს შექმნას ითხოვს, რომელსაც პარლამენტი გააკონტროლებს. Მხარეები თანხმდებიან, რომ კანონმა არც ადამიანის უფლებები უნდა დაარღვიოს და არც ქვეყნის უსაფრთხოების სისტემა. Ყველგან ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლების პასუხისმგებლობის ქვეშ, იმიტომ რომ უკავშირდება უსაფრთხოების დაცვას. სხვა ქვეყნის გამოცდილება დახურულ შეხვედრაზე ბევრჯერ ახსენეს. Ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის პირველ სხდომაზე ძალოვანმა უწყებებმა პოზიცია პირველად დააფიქსირეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებისთვის პრიორიტეტი არა ეგრეთ წოდებული გასაღების ფლობა, არამედ მოქალაქეების და უსაფრთხოების დაცვა. ვაპირებ და გეგმავთ, რომ სპეცსამსახურებისთვის უფრო ეფექტური იყოს კანონმდებლობა. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ადამიანის უფლებები იყოს აი ამ ახალი კანონპროექტის ფარგლებში, რომელზეც ალბათ დაიწყება მუშაობა, მაქსიმალურად იყოს დაცული და გათვალისწინებული. საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები კონკრეტულ ცვლილებებზე არ საუბრობენ, თუმცა ცვლილებათა პაკეტი სამუშაო ჯგუფში დეტალურად წარადგინეს არასამთავრობოებმა. მესამე სექტორი ისევ დამოუკიდებელი სააგენტოს შექმნას ითხოვს. შეთავაზებამ დახურულ შეხვედრაზე აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. არგუმენტი და პოზიცია ჩვენ იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი მოდელი არის დაუშვებელი და არ უნდა იქნას გაზიარებული, არ გაშღარებულად, ჩვენ მოვისმინეთ მათი პოზიციები, იყო გარკვეული კრიტიკული თვალსაზრისით, ესე ვთქვათ, შეფასდა გარკვეული საკითხები. მაგალთად თუნდაც დამოუკიდებელი უწყება რამდენად შეძლებს ამის განხორციელებას, ანგარიშვალდებულება როგორ იქნება, ანუ როგორ გაკონტროლდება თავად ეს უწყება და ასე შემდეგ. მესამე სექტორის შეთავაზება უპრეცედენტოა. შეხვედრის დასრულების შემდეგ განცხადება ეკა ბესელიამ გააკეთა. ბესელია ამბობს, რომ დამოუკიდებელი სააგენტოს მოდელი არც ერთ ქვეყანას არ აქვს. ჩვენ რომ ნახეთ, ესეთი მოდელი ზუსტად არ აქვს არც ერთ ქვეყანას. შვედეთიც კი, რომელიც მიახლოებულია, დასახელებულია, რომ მიახლოებულია შვედეთის ქვეყნის მოდელთან ის, რაც აქვს არასამთავრობო ორგანიზაციებს, ცოტა განსხვავებული აქ და იქ თავდაცვის სამინისტროს აქვს სწორედ ეს უფლება. ამიტომ არ გვინდა, რომ ექსპერიმენტები ჩავატაროთ საკუთარ ქვეყანაში, გვინდა, რომ შევქმნათ კარგი სისტემა, გავიცოთ ჩვენი მოქალაქეები. სამუშაო ჯგუფის წევრია პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანიც. ანადოლიძემ დღეს ჯგუფის წევრებს შეახსენა წარსული და განაცხადა, რომ ის, ვინც მოსმენებით დაინტერესებულია, უნდა გაიმიჯნოს მისგან, ვინც მოსმენებს განახორციელებს. საქართველოს პარლამენტი დაყენებული არის იმ რეალობის წინაშე, რომ მან უნდა შეემუშაოს ახალი მოდელი და ის მოდელი, რომელიც დააკმაყოფილებს ერთის მხრივ ჩვენ კონსტიტუციურ წყობას, ადამიანის უფლებებს, ასევე დაიცავს ჩვენ მოქალაქეებს. ეს ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არაერთხელ გვინახავს, თუ როგორ ჩვენი მოქალაქეების საწინააღმდეგოდ გამოიყენებოდა ყველა ეს ბერკეტი წარსულში. 31 მარტი ბოლოვადაა, როცა პარლამენტმა კანონში ცვლილებები უნდა შეიტანოს. საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ საკანონმდებლო ორგანოს კანონის კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოყვანა დაავალა.